მოგესალმებით და ჩვენთან ერთად არის ვინ? მესალმე ხალხს? გამარჯობა ხალხო. ხო, ჩვენთან ერთად არის ვორცხვი ლუკა. ოკ, ოკ. გიგუნდებით Brawl Stars-ის მერამდე ბიჭო. ნაკრება? მესამე. არა, ჩვენ ორის თამაშით მეორე ნაკრები. ხო, მე. გეუნე ბიჭო, ამაში დავხარჯო ჯემი? არა, დებილი არა, აი, ისევ და ისევ რანკედს ვთამაშობთ მეგობრებო და მოდი დავიწყოთ თამაში. წინა ეპიზოდი მოგეწონათ, ძალიან. აი, დავიდა. დავიწყეთ. შენ უფრო შენა. გავანადგუროთ ეხლა ხალხს მეგობრებო. ეხლა დღეს იხილავთ ხალხის წამებას. რა ბრაულერი დავიყენო ამ მაპზე? შორტ ბრაულერი? კოლტი? აი, რა კოლტი? აა, კარგი დავიყენე. რა? სპაიკი დავიყენე. სპაიკი? კაი, არა პრობლემა. всё, მე ვიყენე. იეს, კაი. იმედია დღეს კაია რო არ იმავშვებით ერთმანეთს. გაგვიჭირდება მეგობრებო ამ თამაშში, მეგობრებო, მაგრამ დაინამაიკე ვარ და ვა, სპაიკები! ხო. ეს გეტყვი რომ ეცადე რომ არ მოუკვდე და მე რავი, კაი, ვეცდები. ვახ! რა რავი, გამილავ. ოკ, ოკ, ლუკა. ბიჭო, ცოცხლელი ბრაულერი ვარ, არ მოვკვდები. არა, მესამე თვიში და მოვდივარ. მოვკალი. არ მეგონა ეგეთი მომაბარებო. ვა, სპაიკის წინააღმდეგ, შენი აზრით ვინ მოიგებს? აუ, რა ნუბი ხარ. კარგი, ვიხილოთ მეგობრებო, აი ვიხილოთ. გავიდეთ. აუ, აუ, გაჩვენებ ახლა შენ ბიჭო. ვა, უი, მე ბიჭო, მე სხვა ბრაულერი მეგონა თავი. ლუკა, სადა? ის ეგერა, აქ ოკეი. ვაი! ოპა, მოვკალი. ვახ, ჩემი, ვახ! ერთი HP ვარ. აი მე დედა, მე მოვკვდები მე სადღაც. ბიჭო, მე ერთი გარტყვით, ახ, რიფმა გამარტყა, ერთიან მოვკვდი. ვა, გვიგებენ. აუ, ჩანდა. ეხლა ერთი ვინმე თუ მოვკვდა დაგვერხა. აუ, რა თამაში. არა, მოდი. აა ვიტირებ. მათ კაცია, გამ. მე არ მომკლავ ვარ. ორ ოთხჯერ მოვკვდა ძმა. მე? აუ, შენ ორჯერ და მე ორჯერ. აუ, რა ნუბია კორდელიუსი. დამტიქელი. დისლაიქ მოუწერ. დებილია. ნუბია, ბიჭო, თან ბოლო მაგან დაგვაგებია. ოთხჯერ მოვკვდა. შეიძლება მოგვეგო ისე. კორდელიუს ოთხ მაგვარ და აი და სტარტი რა. კაი, ჯანდაბას. შემდეგს მოვიგეთ მეგობრებო, შემდეგს. ფუ შენი. ხო მეგობრებო, წინა ვიდეოში არ მithოვს ეს ბრაულერი შეიძლება ეპიზოდებათაც გამოვიდა. რა დავიყენო ამ მაპზე? ეცა. სენდი გაიყენე, სენდი. სენდი? და სუპერ ესე რომ შუაში ჩააგდე. სენდი სადაა? სენდი არ მყავს. რა არ მყავს ბიჭო? სენდი არა, არ ვიცი, ვერ ვნახე ბრაულერი. ბიჭო, აგერ გიჩვენებ საითაც არის. უ. აუ რა დებილია მე. აუ დასტააკეთე. ვაი. საითაა ბრაულერი რა. მართლა? აუ მეგობრებო, ბრაულ სტარსი არ მეთამაშია რა უკენა. ჩემი ბრა. დები ხომ ამდენი. მე რა დავიყენ? მორტის ვიყენე და სუპერ არ მინდა. მე რა დავიყენ? რაც ხარ იქნებ იყენე მე ხარ კაი. აი სუპერ ვიყენე ხარ. ხო რა არ ვიცი ამ მეგობრებო, ფრენკი დავიყენე, მეტი რა ვქნა. არ წავა. რატო? ხო მე კიდე ვიყენე ვიდეო ამაზე. რა მექნობ? რაც გინდა გეთქვა მარე. მე რა მეთქვა, ჩემ და არ ვიცოდი ბრაულერი. რა გეყო მერე მე ა? რომელიმე მოვნახე ახლა პრო. პრო არა, პრო კი ვარ, მაგრამ არა, მოკლედ. Let me show you how it's done. ერთი დარტყმა. მოვაგზავნებთ ვიდეოს. აუ, არა, არა, მოგახტა, მოგახტა კვარა რა. კვარა მოგახტება, კაია მე კვარა მაინც რა. შენი. აა რა გვქონდა? მოდი ბულ,. მე ბულ დამეფუ და ფოლ ბულ. ბულ, გამიჩერდი, მოდი, აბა შენ უბოშებ. მან ბიჭო სუპერია აბა რა რა რა. არ წავშლია მინდა რა. აუ, აგებთ რა აზრი. ხვები ძმაო, ხუთაზე მოვდი. მე? ყველა. უკან ბიჭო. ვერ მიდი თქვენ. აბა რა ერთი რა სამი არ დამტიებთ. ამას გაჯეტია რა შეიძლება რომ ვის? მე მაქვს ბიჭო გაჯეტიც და ისიც. გაჩე ერთ წუთს. მოდი მოდი ეგ რა. მოდი მოდი. არ მოუყო. ვახ! რა მექნა? აუ არ მოუყო ჩემი რანაირად მოვკალე. რა მექნა ძმა, ყველაფერი გამოვიყენე, ჰაიპერჩარჯიც გამოვიყენე. ვიცი. აუ აიღო ცოტა არ იყოს. აუ განა. აუ ახლა ამა შენ ვიდეოს არ აუ შენ მეგობრებო ვაგზავნებთ. დასტარტე ლუკა. დასტარტე მგონია. შენ უფრო ადრე გამოვიდა? მე? Thanks. არა, იმას რა ქვია? ფენგი და ფენგის. ო მე მგონი იგივე სენდი ყავს, არ ვიცი. იგივე სენდია თუ სხვა ბიჭო? აა იგივეა. არა, იგივე ვერ იქნება. არა, სხვა ძმა. ხო, მაინც მეხონა რა. აუ, ამ თამაშს მარტივად მაგიდეს რა. იქარი დაიგენე. ჩვენც არა ნაკლები. ხო, მაგრამ ანუ თან სწავლობს. აუ, ედგარი ახლა მომკლავს. აუ, რას მოკლავს ედგარი? ბიჭო, ედგარი ჩემზე ძმიანია. ხალხო, რა ვქნა, დაალაიქეთ და ვისწავლით აბა. აუ, რა მარტივად დენა მე. Easy peasy lemon squeezy ქართულია lemon squeezy. ბა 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 და პინდრა. რა ხდი? დამარტივი. ხო, ახლა. რა ვქნათ? მოგეც. რა მომეც? არ გინდა მე? მე ხო მოგეცი? ალა ალა. პას პას სუპერი მაქვს. კიდევ ერთად დამატები. აუ, ჩემი. მე უკან ვარ ძმა, ცოცხალი, კი, ცოცხალი ვარ. აუ, ამ კონარი მიდი, მიდი. აუ, მაწონზე გაგიცემ. ეს ბიჭო, სუპერით გავუშვი მაწონ, ჩემი თავი გავუშვი მაწონ. ბიჭო, რა მიწევა ეს სუპერით არ ვიცი რა უნდა. ხალხო 1-0-ს ვიგებთ, პროები ვართ. აი რა. რა გაკეთია ბიზა? ედგარი რატო ეფარება რა? ე ბიჭო, სიცოცხლე მაკლება. გუნდსა და გუნდსა გუნდსა. სიცოცხლე მაკლება. გაცილებ რა ჩემილია. გეხმარები. ვა ვა უკან რატო მოდიხარ? ვაიმე, რა ცოტა აკლდა გოლს. აა ბიჭო, უკან რატო წამოყვედი? მე? ხო, მე უკან მოვკვდი, კი არ დამოვა. აუ, რა მოვკვდი, მგონი, შენ შენ წამოყვედი ბიჭო, მგონი. მოვკვდი უკან კი არ დამოვედი ბიჭო. მერე მოვკვდი, შენ შენ უკან. აა, გასაგებია, გასაგებია. გესიგებია, გესიგებია. საკმაოდ რა. მოდი სენდი, მოდი. მოდი. ეხლა გაქევია ხა ეგ რა პახა. ვახ, გამიჭედა. აუ, სენდი ის მისა გამიჭედა. ნო, ნო, სენდი შე ბედი. შენობა შენა. შენობა შენა. ობა. მოვიგეთ. რა მაგარი სუპერი ვიხორ. მე ძმა ორი კაცი დავანგე. სუპერი. მოვიგეთ. იე ბოლო წამზე გეიტანე. დაკახელი. 13 კილი გავაკეთე, ორჯერ მოვკვდი ძმა. მე ერთი კილი გავაკეთე და მე ძმაო ხუთი კილი გავაკეთე ერთხელ მოვკვდი. არ იყო კაი მოთამაშე, მაგით ვერ გავაკეთე. მე ხუთი კილი გავაკეთე ერთხელ მოვკვდი. სამდენში როგორ იყო იცი ერთი კილი გავაკეთე ხუთჯერ მოვკვდი. აი გაჩერდა. ნე ოპა ახალი ბრაულერი. ის დაგიგდე მგონი. ნახე. იმას ჯებებად ვიყიდე რაღაცნაირებით რომ უნდა შევავსო. ეხე? შევიტყდა. გაჩე ეგ ბრაულერი უნდა ავიღო. სადაა? როგორ ავიღო ეგ ახლა? აუ, ადრე. ვინ აქ ერე ერთი ჯემი. G'day, you bacon beauties. იო, ახალი ბრაულერი მეგობრებო. რა ქვია ამ ბრაულერს? G'day, you bacon beauties. დელიკი. აბა? აუ, ეგ რა არის დელი? აბა რა ქვია? ამაზე შევავსო? ალი ქვია შენ დელი. ალი. თუ ბიჭო რო კაი იყოს. ბომბინი გუსინდრი ბალონი. ლუკა მალე უნდა მოვიგოთ ეს ხელი მალე. კაცი აქ არ ვიცი მე რა მივიღე. აქ მე ვიცი. შენ დაიყენე. რატო დაიყენე ჯერ? კაი, ხო შემიძლია გადავასხო ფერი. უი, კაი, არა შე. შენ მე მგონი ხარ იქ მე მგონი. კი, მე. მაგრამ მე დავიყენე მოგ. იმიტომ რომ დებულება ვიცი აქ. აუ მეგობრებო არ მიჯერ. დებულება ბრავლერი დავიყენე. რა გააკეთე? აუ. ლუკა რას გიჟან იცი? ჩემთან რა გინდა რა? ჩემთან რა გინდა? ოკეი. რატომ დაინამაიქს ვიყენე ყველა ვარიანტი. მე? შენ დაიყენე. კოლტი. აი კოლტი განცდები. ბრაულერს არ მიჩვენებს ვისით? რა დავიყენო მალე თქვი. აი ხო კოლტი ვიყენე, რა ვიცი რა. ვახ, ფენგი არა, კოლტი, კოლტი. ვახ, ჩემი ბადა, ყველაფერი მიჯრება. ო, აი ხარ მოგებული მაქვს რა. ფენგი ყავს გაყინებული და იმას არ ხდება მოუწე. მეორე ვინაა? არ ვიცი, მაგრამ გაგა. აა, იგი არის რიკო ჩემ რა მოხვდით აბა ბიჭო? არა? მე მომეცემა. არა ბიჭო, მე ცოცხალი ვარ, ნახე, მოვკალი კაცი. მე მოვკალი სულ. ხო ბიჭო, ფენგი! ო, რატო ესმენა? ვა, მანა? წაი, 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 წაი. კაი, არ მინდა არა, მიმხე. მიგეხმარები. აი, წაი, ბიჭო, წაი, წაი, დარჩი რა. ხო, ვერ ვიყან. ბუმ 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 ბიჭო, აუ. რა დროს ვერო მენა. ობა და ვაკელი სიცოცხლე იმას. ჩვენი უფრო ხოძეა. დავაი, ეს ბარი, წავარ. ბუმ. ბუმ. 17-ით უგებ, 17 18. ვახ, მოდი ეს. მოვკალი. მოდი აქ შენ უბო. აი ერთმა არა, ვერ მოგვ შენ მოკალი. ესე გაშეშა. ოპა რა 29-ზეა ჩამოსული შენ. ბუმ ბიჭო. მოვდივარ. აუ. ვა, ნუ არა, ოქო მოვიდა. ისე რა არ ζει ხო. კაი, მოი მოვკლათ მაგრამ. ვარცმა ერთი ტყვია გავისროლი ჩემი. ჩემი სტატები ნახე. 6 მოვიდა. 6 კილი. მე 3 კილი ოთხჯერ მოვკვდი. მე ნოლჯერ მოვკვდი. სამი კილი, სამი, ანუ ნახე ედგარს სამი კილი აქვს და სამჯერ მოკვდა. აი გამოიცხადე რა. მე ბიჭო. კარგი მეგობრებო, აქ ვასრულებთ ამ ვიდეოს და დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ დარხი, რაც შეიძლება მალე ავიდეთ 30 გამომწერზე. კარგად.